საღამომში დავის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. ლარი დოლართან 4 თეთრით, ევროსთან კი 6 თეთრით გამყარდა, 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 94 თეთრი გახდა. TBC Capital-ის პროგნოზით ლარის შემდგომი გამყარება ნაკლებად სავარაუდოა, ორგანიზაციის შეფასებით ლარის მიმდინარე კურსი ზომიერად ოპტიმისტურია და სამომავლოდ მისი ან დაახლოებით იმავე დონეზე შენარჩუნება გარკვეული დასუსტება უფრო მოსალოდნელია, ვიდრე გამყარების ბოლო პერიოდში არსებული დინამიკის გაგრძელება. რაც შეეხება გამყარების მიზეზებს, ორგანიზაცია ამას მკაცრი მონეტარული პოლიტიკით და მზარდი სავალუტო შემოდინებებით ხსნის. ჯანდაცვის სამინისტროში საკადრო ცვლილებები გრძელდება. ზურა ბაზარაშვილი ჯერჯერობით კადრებს ძირითადად მუნიციპალური განვითარების ფონდიდან იზიდავს. დემილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დირექტორის პოსტი ჯაბა სირბილაძემ დაიკავა, რომელიც აქამდე მგფ-ში მუშაობდა. მან ამ თანამდებობაზე ბესარიონ სიმონიშვილი შეცვალა. იძულებით გადაადგილებული პირების საცხოვრებელი ბინებით უზრუნველყოფის პრობლემური თემით განაგზობთ გადაცემას, რატომ მითხოვს ჯანდაცვის სამინისტროს დემილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო არდი დაზღვევისგან 8 მილიონ ლარს და რატომ ვერ შეძლო კომპანია GD ჯგუფმა 154 დევნილი ოჯახისთვის ბინების აშენება. უფრო მეც BMG-ს მთავარი რედაქტორი თელარა გელანტია მოგვიყვება. თელარა, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, ბექა. პირველ რიგში საინტერესოა რა ბედიელი დევნილებს, რომლებიც ამ კომპანიისგან ელოდნენ ბინებს და ასევე დაკარგულია თუ არა მილიონები, რომელიც ამ კომპანიას ბიუჯეტიდან გადაურიცხეს. ბექა, მოდი მეყვეთ ქრონოლოგიურად კომპანია GD ჯგუფთან დაკავშირებული პრობლემის შესახებ. პირველად ეკატერინე ტიკარაძისგან მაშინ გავიგეთ, როცა მას გადადგომის განცხადება უკვე დაწერილი ჰქონდა, მაგრამ საზოგადოებას ანგარიში მაინც ჩააბარა და სწორედ მაშინ ახსენა ეს კომპანიაც, რომელთანაც დემილთა სააგენტოს ორი კონტრაქტი ჰქონდა გაფორმებული. და ხელშეკრულების თანახმად GD ჯგუფს ჯამში 154 დევნილი ოჯახისთვის უნდა აეშენებინა საცხოვრებელი კორპუსები დიღომში. ერთი კონტრაქტის შემთხვევაში დედლაინი 2019 წლის დეკემბერი იყო, მეორის შემთხვევაში კი 2020 წლის მაისი. მაგრამ ფაქტია, კომპანიამ ვალდებულება ვერ შეასრულა. კომპანიასთან დევნილთა სააგენტომ კონტრაქტი გაწყვიტა და იჩივლა სასამართლოში. თან დაყადაღებული იქნა კომპანიის ქონებაც. ასევე ყველა ვადაგადაცილებულ პერიოდზე ხდებოდა ჯარიმის გამოწერა. 2021 წლის ბოლოს კი საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით GD ჯგუფს დაეკისრა დაახლოებით 3 მილიონი ლარის პირგასამტეხლოს თანხის გადახდა, ხოლო კომპანია არდი დაზღვევას კი საავანსო უზრუნველყოფის გარანტიიდან გამომდინარე 8 მილიონი ლარი. ანუ ეს ის თანხა, რაც ბიუჯეტიდან გადაერიცხა კომპანია GD ჯგუფს. ელარა, მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს, რა კავშირია არდი დაზღვევასთან, ანუ რა კავშირებს არდი დაზღვევას რომ განვარტო. ბექა, საქმე ის არის, რომ GD ჯგუფის გარანტორი იყო არდი დაზღვევა და სწორედ მას დააკისრა საქალაქო სასამართლომ ძირი თანხის, ანუ როგორც უკვე ვთქვი, 8 მილიონის ბიუჯეტში გადაერიცხა, რასაც კომპანია არდი არ დაეთანხმა და საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება იანვრის შუარიცხვებში სააპელაციოში გაასაჩივრა. ჩვენ ვესაუბრეთ არდის იურიდიული დეპარტამენტის უფროს ნინო ლიპარტია, ირწმუნება, რომ 8 მილიონს ბიუჯეტი არ დაკარგავს, რადგან GD ჯგუფის არაერთი ქონება ისედაც დაყადაღებულია დევნილთა სააგენტოს მოთხოვნით და ასევე მან განგვიმარტა, რატომ არა ავალდებული არდი დაზღვევა, რომ ეს თანხა, ანუ 8 მილიონი გადაიხადოს. სასამართლოს ეს გადაწყვეტილება აბსოლუტურად არ შეესაბამება წლების განმავლობაში დადგენილ სასამართლო პრაქტიკას. ამ შემთხვევაში საერთო სასამართლოების პრაქტიკას გულისხმობ, რომელიც წლების განმავლობაში, მათ შორის საქართველოს უზენაეს სასამართლოს მიერ დადგინდა, რომ საბანკო გარანტიიდან გამომდინარე მოთხოვნა უნდა იყოს შესაბამისი თავად საბანკო გარანტიის პირობებთან. ვინაიდან აღნიშნულ შემთხვევაში უძრავი ქონება, რომელიც იყო ნასყიდობის ხელშეკრულების საფუძველი, რეალურად არსებობს და აშენებულია, მათი დიდი ნაწილი აშენებულია, შესაბამისად გაწეულია ის მიზნობრივი ხარჯი, რომლითაც უნდა გამოყოფილიყვნენ იძულებით გადაადგილებული პირები. ვინაიდან დადასტურდა საგარანტიო შემთხვევის რეგულირების პროცესში, დადასტურდა თანხის მიზნობრივად გახარჯვა, შესაბამისად არდი როგორც გარანტი პასუხისმგებლობისაგან გათავისუფლდა, უნდა გათავისუფლებულიყო ჩვენს მიერ გაცემული დოკუმენტის საფუძველზე. მოკლედ, არდი დაზღვევაში მიაჩნიათ, რომ რადგან საცხოვრებელი კორპუსების დიდი ნაწილი აშენებულია, ანუ თანხა მიზნობრივად დახარჯულია და შესაბამისად 8 მილიონის მათგან მოთხოვნა სამართლიანი არაა.
არდიში მოლოდინი აქვს, რომ სააპელაციო სასამართლო შეცვლის საქალაქოს გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, თემაზე მუშაობისას ბევრჯერ ვეცადეთ კომპანიამ ჯიდი ჯგუფთან დაკავშირებას, მაგრამ უშედეგოდ არც ერთ ნომერზე, რომელიც ინტერნეტშია მითითებული, არავინ პასუხობს. კომპანიის ოფიციალური იურიდიული მისამართი კი არის თელავი. ბექა? თელავი. კიდევ ერთხელ გაგაცხვეტინებ, ამ შემთხვევაში დღეს დიღომში ჯიდი ჯგუფის მიერ აშენებულ კორპუსებში საერთოდ ცხოვრობს თუ არა ვინმე და დევნილები ასევე საინტერესოა მთავარი მიზეზი რა არის, რატომაც ვალდებულება ვერ შეასრულა. ჯიდი ჯგუფის მიერ აშენებულ საცხოვრებელ კორპუსებში დევნილებს ბინები არ მიუღიათ, ანუ იქ დევნილები არ ცხოვრობენ დღეს. დევნილთა სააგენტოში გვითხრეს, რომ ჯიდი ჯგუფის მიერ დაზარალებულებისთვის მათ შეისყიდეს სხვა საცხოვრებელი სახლები და უკვე დააკმაყოფილეს, ანუ ობიექტები დღეს დიღომში ფიზიკურად კი არსებობს და სამშენებლო სამუშაოების ძირითადი ნაწილი ჩვენი ინფორმაციით დასრულებულია, მაგრამ არა ექსპლუატაციაში მიღებული და მიზეზები, როგორც დემონთა სააგენტოს მიერ ჯიდი ჯგუფისთვის გაგზავნილი ერთ-ერთი წერილიდან ირკვევა, არის რიგი დოკუმენტები, რომელთა გამოც უძრავი ქონების სახელმწიფო საკუთრებად რეგისტრაცია ვერ ხდება. ასევე ერთ-ერთი მიზეზი ჩვენი ინფორმაციით ისიც არის, რომ 144 ბინა უნდა აშენებულიყო და პარკინგების რაოდენობა არ ემთხვეოდა. მოკლედ, ბევრი კითხვა უშუალოდ ჯიდი ჯგუფთან, რომელსაც ფაქტი არ სურს საუბარი, მინიმუმ თავის მართლება მაინც. ესე რა გამოცდილების კომპანია თავად? რა თქმა უნდა, ვეცადეთ ამის მოძიებასაც. ბიზნეს რეესტრის მიხედვით კომპანია 2015 წელს არის რეგისტრირებული. იურიდიული მისამართია, როგორც უკვე ვთქვი, თელავი. კომპანიის დირექტორია შოთა ქუთათელაძე, ხოლო 100%-იანი წილის მფლობელი კი თამარ თათულიაშვილი. სახელები და გვარები არაფერს გვეუბნება პრინციპში, მაგრამ BMG აგრძელებს ინფორმაციის მოძიებას ამ კომპანიის შესახებ, რადგან ცოტა არ იყოს უცნაურია, რომ სასამართლომ არ დიდაზღვევას 8 მილიონის გადახდა დააკისრა, ხოლო თავად კომპანიას სასამართლომ მხოლოდ 3 მილიონის გადახდა პირგასამტეხლოს სახი. ჩვენ ველოდებით ასევე ჯანდაცვის სამინისტროსგან მეტგანმარტებას ამ თემაზე, რადგან BMG-ის ინფორმაციითვე ჯანდაცვის ახალი მინისტრის პირობებში ჯიდი ჯგუფი შეეცადა მოლაპარაკების განახლებას ახალ გუნდთან, როგორც ჩანს კონტრაქტის აღდგენას, რაც დემილთა სააგენტოში არ დაგვიდასტურეს, მაგრამ ჩვენთვის ცნობილია, რომ რამდენიმე კომუნიკაცია სამინისტროში ამ თემაზე იყო. საინტერესოა კიდევ ერთი დეტალი, რომ დემილთა სააგენტო 8 მილიონი ლარის გადახდას ითხოვდა, როგორც არდიდაზღვევისგან საგარანტიო თანხის ჭრილში, ისე უშუალოდ ჯიდი ჯგუფისგან, როგორც ნასყიდობის ღირებულების თანხის, მაგრამ ფაქტია, მას მხოლოდ პირგასამტეხლოს გადახდა დააკისრა საქალაქო სასამართლომ და ეს იყო 3 მილიონი. მადლობა თელარა, იქნება ამ გადაცემის შემდეგ მაინც გამოჩდეს ჯიდი ჯგუფი, ან გავიგოთ ვინ დგას ამ კომპანიის უკან. ეს თელარა გელანტია იყო. პარლამენტის საპენსიო საკითხებზე მომუშავე ჯგუფი რამდენიმე თვეა არ შეკრებილა. ჯგუფის ერთ-ერთი წევრი, პარტია სტრატეგია აღმაშენებელი ლიდერი იმედოვნებს, რომ სამუშაო შეხვედრა ამ კვირას შედგება და ამასთან გაზიარებული იქნება მათი შეთავაზება, რომელიც პენსიონერებს მისცემს თავისუფალი არჩევანის საშუალებას, რომელ ბანკში დაერიცხოთ კუთვნილი პენსია. ეს სისტემა კი თავის მხრივ ეგრეთ წოდებულ საპენსიო სესხებზე საპროცენტო განაკვეთის შემცირებას გამოიწვევს. სესხების მაღალ საპროცენტო განაკვეთზე, ეგრეთ წოდებულ საპენსიო სესხების, საკანონმდებლო ორგანოში განხილვებიც გვახსოვს. უფრო ხმაურიანი განხილვები, ვიდრე საქმიანი, თუმცა სამუშაო ჯგუფის ფორმატი ალბათ უფრო იძლევა საქმიანი მსჯელობის საშუალებას და იმედია ამ ჯგუფის მუშაობის და გარკვეული შედეგების ღირვის საშუალება ჩვენს გვექნება. საქმის კურსის შუა დღის გამოშვებას გიორგი ვაშაძე სტუმრობდა, მისი პოზიცია მოვისმინეთ. ამ ეთერს კი ვაჟა მენაბდე, ლიბერტი ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის დირექტორი უერთდება პირდაპირ ეთერში. ბატონო ვაჟა, საღამო მშვიდობის, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. პირველ რიგში, ბატონო ვაჟა, პოლიტიკოსების ნაწილი ამბობს, რომ ლიბერტი ბანკის მიერ გაცემული კრედიტების საპროცენტო განაკვეთი პენსიონერების ძარცვაა. თქვენ როგორ განმარტავთ ამ ყველაფერს, ამ საკითხს რეალურად რა ხდება ბაზარზე? რამდენად სამართლიანია ლიბერტის მიერ გაცემული კრედიტების პირობები? იცით რა არის, ახლა როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ და შეფასებებს ვაკეთებთ, თქვენ კარგად აღნიშნეთ, თუ დავუშვათ ვიღაცა ზაინტერესებს ფასთან მიმართებაში რაღაც საკითხი აქვს, საქმიანი შეხვედრები და ასე ვთქვათ კონსტრუქციული შეხვედრები უფრო ბევრად ეფექტური და შედეგის მომტანია და ჩვენ ნებისმიერ კითხვაზე გვაქვს პასუხი, ბევრჯერ გავეცით ამ შეკითხვებს პასუხი, როგორც საპარლამენტო განხილვის დროს, ასევე ჩვენს კომუნიკაციაში. და კიდევ ერთხელ გავმეორდები, ესე იგი, სამართლიანზე თუ მაღალზე და დაბალზე როცა ვლაპარაკობთ, მე მგონი არ არის რელევანტური და ჩვენ აქ უნდა ვლაპარაკოთ საბაზრო ფასზე. არის თუ არა ეს ფასი საბაზრო, ბაზართან მიახლოებული, ამოვარდნილი ხო არ არის ბაზრიდან და ესე უნდა შევაფასო და არა ისე რომ დავუშვათ ძვირია თუ იაპი. ნებისმიერ პროდუქტზე საუბარი, როცა ვსაუბრობთ არა თუ
საბანკო სექტორზე და ფინანსურ სერვისებზე ნებისმიერ პროდუქტზე რას ნიშნავს ძვირი და რასთან შედარებით არის საბაზრო ფასთან ახლოს არის თუ არ არის აი ესე უნდა დავაკეთოთ საკითხი. დიახ. რაც შეეხება ამ კონკრეტული სესხების განაკვეთებს და საპენსიო სესხს მე მგონი აღარც უნდა ვახსენებდეთ ეს ჩაოლებრივი სამახმარებლო სესხებია რომელიც ეროვნული ბანკის ყველა რეგულაციას ექვემდებარება მათ შორის შემოსავლების დასაბუთების ეგეთოლი PTI payment-ის დასაბუთების რეგულაციას და ამ ჩვენ ვაცხადებთ ეს ბევრჯერ დავასაბუთებ და თუ იმ ეს აინტერესებს შეიძლება მობძანდეს რიცხვებით და კონკრეტული სტატისტიკით ვაჩვენებთ რომ რო შევადაროთ ბაზარს ჩვენ ვაცხადებთ რომ ამ მოცულობის და დავაზუსტება მოცულობა ძალიან მნიშვნელოვანია, მეტყობა უნდა ვაშლი ვას შევადაროთ და რა ვაშლი მსხავს ხა კორპორატიულ მილიონ დოლარიანს ეს თუ შევადარებთ, რა თქმა უნდა ფასში სხვაობა იქნება. მაგრამ თუ ვადარებთ 1000-დან 2000 ლარამდე მოცულობის სამახმარებლო სესხებს ერთმანეთს, ლიბერტის სესხები ამ შემთხვევაში უმეტესწილად საბაზრო განაკვეთებზე დაბალია. და კიდევ ერთ დეტალი, ჩვენი 100% განაკვეთი არის აბსოლუტურად გამჭვირვალე, რაც არის ეგარი, არ არის არანაირი ფარული საკომისიოები, ყოველთვიური გადასახადები ასე შემდეგ, როდესაც კონტრაქტში ვხედავ დაბალ განაკვეთს, პირობითად 24 იქნება 18 თუ 20 არ აქვს მნიშვნელობა, კი კარგად უნდა წავიკითხოთ ეფექტური რა არის საბოლოოდ, რა საკომისიოებია. თქვენ ახსენეთ რომ სამართლიანობაზე არ არის აქ არის საბაზრო პირობები და ამ საბაზრო პირობებით უნდა ვიმსჯელოთ თუ გინდა რომ საქმიან ფორმატში იყოს ხომ სამართლიანზე რატომ კეთდება აქცენტი ლიბერტი ბანკი ფლობს გარკვეულ ექსკლუზივებს ეს არის თქვათ პოლიტიკოსების პოზიციას ნაწილის რომ ეს ექსკლუზივები განაპირობებს იმას რომ რეალურად მათ შეუძლიათ რომ ეს ესხის პროცენტი იყოს მაღალი და კონკურენციის პირობებში თქვათ სხვა ბანკებში ჩაირიცხოთ პენსიონერების პენსიები ეს პროცენტო განაკვეთი დაიკლებს. ანუ რამდენად შეესაბამება ეს დღეს საბაზრო რეალობას, რომ სწორედ ექსკლუზივები და კონკურენცია უშლის ხელს იმას, რომ საპროცენტო განაკვეთი იყოს კიდევ უფრო დაბალი. მოდი დავიწყოთ პირველი, რას ნიშნავს ექსკლუზივები. ჯერ ჩვენ ამას ვთვით, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა უდიდესი და ბედნიერი ვარ და ამაყი რომ ამ ჩვენთვის საპატივცემლო ხალხს ჩვენ ვემსახურებით და კარგად ვემსახურებით. რაც შეეხება ექსკლუზივს, რატო გვაქვს ჩვენ ეს კონტრაქტი? იმიტომ რომ ბოლო 20 წლის მომენტის მანძილზე არც ერთ სხვა ბანკს ამ ინტერესიც კი არ გამოუხატია ამ მომსახურების წაღების და შესაბამისად ერთადერთი სურველი ჩვენ ვიყავით რომ ეს გაგვეხორციელებია ეს ერთი. მეორე მე პირველ კითხვაში როდესაც ვთქვი რომ როდესაც ვადარებთ სამახმარებლო სესხებს ერთმანეთს თუ ბაზარზე უფრო მაღალი განაკვეთებია დღეს 1000 ლარიანი სესხი რო აიღოს ადამიანმა სახელფასო შემოსავლის საფუძველზე თუ უფრო ძვირი უჯდება ვიდრე დღეს ლიბერტიში შეიძლება აიღოს კონკრეტულმა ადამიანმა იგივე მოცულობის სესხი რა გვაძლევს იმის საფუძველს ვილაპარაკოთ რომ რაგვაძლევს იმის საფუძველს ვისაუბროთ რომ დავუშვათ თუ კონტრაქტი დავუშვათ სხვაგან იქნება ან დაიშლება ნებისმიერ სცენარში უფრო დაბალ განაკვეთში გაიცემა. მე მგონი ამის საფუძველი არსებობს კიდე ხოლმე ბაზარს თუ შევხედავთ. და აქ ფას წარმოქმნის დროს ბევრი მნიშვნელოვანი დეტალია გასათვალისწინებელი. პირველი ეს არის დისტრიბუციის ხარჯი, ანუ რაც უფრო პატარა მოცულობის სესხია და ნაწილ-ნაწილ ცუცრულ თანხებად გაიცემა ეს ბანკებრივი ფასზე მოქმედებს. მე ბევრჯერ მისაუბრე ამას და ანალოგიას ვიტყვი, რატომ არის საბიტუმო ფასი უფრო იაფი, როდესაც კონკრეტულ პროდუქტს ყიდულობთ ვიდრე საცალო, იმიტომ რომ საბიტუმო იყიდება დიდი რაოდენობებით პირდაპირ კონტრაქტით და საცალოს კიდე დისტრიბუციის და ქსელის ხარჯი ემატება ზემოდან. შესაბამისად მე ვერ ხედავ ამის ობიექტურ საფუძველს და რიცხვებითაც შემიძლია ეს ნებისმიერს დაუსაბუთო რომ კიდევ ერთხელ ძახი არის ფასი საბაზრო დღეს ბაზარზე უფრო მაღალი განაკვეთებია ასეთივე სესხებზე ზუსტად და თუ გავითვალისწინებთ იქ რისკებზეც იყო საუბარი მე მოვისმინე ეს რა თქვენ ახსენეთ ეს თქვენთან ჩართვა და არ არის ესე cost of risk-ი ანუ რისკის ფასი ამ სესხებზე არ არის 2% არის სადღაც 5% ფარგლებში ანუ დანაკარგია რეალური იმიტომ მოიხსენება ჩვენ გარდაცვალების შემთხვევაში არ ვითხოვ ოჯახისგან არ ვითხოვ თანხის ამოღებას ასე რომ ძალიან გამჭვირვალეა იქ ფასთან ბატონო ვაჟა აი ცოტა დრო მაქვს ამიტომ მინდა რომ კიდევ რამდენიმე თემასაც შევეხოთ მაგალითად ერთი არის ის რომ თქვენც ახსენეთ რომ Liberty Bank-ს აქვს იმიტომ რომ სხვა მსურული არ გამოთქონდა ამ წლების განმავლობაში ინფრასტრუქტურა და ასევე ადამიანები ვისთვისაც თქვათ ცოტა ფელმი უცდომელია ბანკომატები, ბანკები, ანუ ამ ადამიანების, ამ პენსიონერების რაოდენობა რამდენია დაახლოებით 50000-იაო, ესაც არის, ასე ვთქვათ, გაცხადებული და არ არის საჭიროება, რომ ვთქვათ, Liberty მე სერვისი გააკეთოს, ფოსტა ან ნებისმიერი სხვაც გააკეთებდა ამ სერვისის საფასურის გარდა. არ არის ასე მარტივად. არ არის ასე მარტივად საქმე. პირველი რიგში ვიტყვი, რომ ამ ხელა კონტრაქტის მომსახურებას 1.3 მილიონ ადამიანს ვემსახურებით ჩვენ ყოველთვიურად და ყოველდღიურად
და ამ კონტრაქტს თავისი სერიოზული სპეციფიკა და ასე ვთქვათ, ცოდნა ჭირდება ამ ყველაფრის კეთებას, მარტივი არ არის, ამ ერთი ამას ვითხოვდი და ექსპერტიზა ეს ჩვენ ექსპერტიზა გაგვაჩნია და ვაკეთებთ ამას. მეორე რაც შეეხება რაოდენობას, მაგრამ რამდენიმე კატეგორია დიყოფა ასეთი ხალხი ზოგია, რომელიც საერთოდ სახლიდან ვერ გამოდის და ბინაზე მიგვაქვს, არის ხალხი ვისთანაც ფლატ სახლში შეიძლება არ მიგვაქვს, მაგრამ ადგილზე ჩავდივართ სოფლებში, ჩვენ 100 მობილური სერვის ცენტრი გვაქვს მოგეხსენებათ, ბანკანები თუ არიგებთ, შესაბამისად ხალხი ვინც ამ ადგილზე მეტანის სერვისით სარგებლობს დაახლოებით 200,000 ადამიანია. და რიგ შემთხვევაში ფეხით და ცხენით დადის იქ ხალხი, ჩვენი გამსვლელი მოლარეები, შეგვიძლია ჩვენ Facebook გვერდზე ნახოთ, ძალიან კარგი ვიდეოებია რა პირობებში და როგორ ხდება და როგორი ზრუნვით და გულით ხდება ეს ყველაფერი. ასე რომ თლად ესე მარტივი ამბავიც ბატონო და ბოლოს მინდა გითხოთ სამუშაო ფორმატში, რომელიც ჯგუფიაც არის შექმნილი, თქვენ მზადყართ ალბათ რომ ჩაერთოთ ამ პროცესში, თუ შეკრება იქნება ალბათ თქვენი მხრიდან არის მზაობა, რომ კითხები რომელიც იქნება გასცეთ პასუხები და სამომავლოდ გამჭვირვალე, ნებისმიერ კითხვაზე გვაქვს პასუხი, ნებისმიერ ფორმატში განხილვისთვის ძადვართ და ნებისმიერ კითხვას უპასუხებ. რა თქმა უნდა, კომისიის წევრები ჩვენ ვერ გავხდებით, ჩვენ მონაწილე მხარე ვართ ტენდერის, მაგრამ თუ ვინმეს რაიმე კონსულტაცია უნდა და საქმიანი საუბარი უნდა და რაღაც კითხვები აწუხებს, ნებისმიერ დროს კომპეტენტური არგუმენტირებული პასუხებისთვის ძადვართ. მადლობა, ვაჟა მენაბდე იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას ჩართვისთვის და ინფორმაციისთვის. საქმის კურსი ამით დასრულებული, ეკონომიკის და ბიზნესის სიახლეებს BMG-ზე უნდა გაეცნოთ. ნახვამდის.